ცვლილებებია საკანონმდებლო ორგანოშიც, პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე ტოვებს. შესაბამისი განცხადებით მან უკვე მიმართა საპროცედურო საკითხთა კომიტეტს, ასევე მანდატებს ტოვებენ უმრავლესობის წევრები დავით სერგენკო და ვახტანგ ჩაჩიბაია. უკვე ცნობილია, რომ მეათე მოწვევის პარლამენტში გიორგი ამილახვარს, რომელიც განათლების მინისტრად დაინიშნა და ირაკლი კოვზანაძეს ქართული ცნების საარჩევნო სიის მომდევნო წევრები ჩაანაცვლებენ. ესენი არიან გიორგი ჩაკვეტაძე და თენგიზ შარმანაშვილი. ჩეხა ბატონ ირაკლის ის ამაზე თავადაც ისაუბრებს, ეს არ უკავშირდება ამ საკითხს ზოგადად და ის ისაუბრებს ამასთან დაკავშირებით. მას ჰქონდა უკვე დიდი ხანი სურვილი, რომ თავის პროფესიას დაბრუნებოდა, რომელშიც ისიც ის რომ საკმაოდ დიდი ხანი წარმატებულად მოღვაწეობდა, ამიტომ ეს გახდა ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი. ჰქონდა მასთან საუბარი გასულფერას და სწორედ ეს სურვილი იყო განმაპირობებელი. კიდევ ერთხელ, ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით, ყველა ყოველი წევრი ჩვენი გუნდის იქნება ეს გადანაცვლება თუ ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით თავადაც ისაუბრეს, დროულად გაიგებთ ყველა ინფორმაცია. გაჩეხება ბატონ კოვზანაძეს, მას შეუტანია განცხადება და მეც ამ საშუალებით გავიგე. რამდენიმე დღის უკან შეუტანია განცხადება საქართველოს პარლამენტში, პარლამენტის დატოვებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება კოვზანაძეს. დანარჩენი კოლეგების, მეგობრების განცხადება პრინციპში თქვენი მედიის საშუალებით შევიტყვე მეც. ეს არის და ეს ამის იქეთ, მე რა თქმა უნდა დეტალები არ ვიცი, ამასაც გულწრფელად გეტყვით. უმრავლესობაზე ჯერჯერობით განხილვები ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა.